სალამ. დიდი ხანი გავიდა, რაც ბოლო ვიდეო დავდე და ამ ვიდეოს დადების შემდეგ ბევრმა ადამიანმა მომწერა, რომ ძალიან დაეხმარათ ეს ვიდეო და უნდათ ამ ვიდეოს მეორე ვერსიაც, უფრო გრძელი ვერსია, უბრალოდ ისეთი რეკლამა, რომელიც ასწავლიდა უბრალოდ მცირე ბიუჯეტში, რაც არის დაახლოებით $20 რეკლამის ხარჯებას, რომელიც რაღაცას მაინც გააყიდინებდა მათ. ამიტომ დღეს ჩვენი მიზანი არის, რომ გავუშვათ რეკლამა $20 ბიუჯეტში, სამდღიანი, რომელიც შენ პროდუქტს გაგაყიდინებს რამოდენიმეს მაინც. თუ რა თქმა უნდა, შენი პროდუქტი არის კარგი, მოთხოვნადი, ფასები გაქვს ადეკვატური და შენ რეკლამას მიაწვდენ სწორ აუდიტორიას. მაშინ 80% შემიძლია. მოგცე გარანტია, რომ შენ ერთ პროდუქტს მაინც გაყიდი. კარგი, სანამ დავიწყებთ უშუალოდ ვიდეოს, მანამდე ეს YouTube არხი გამოიწერე და ასევე გამოიწერე ჩემი Facebook გვერდი, სადაც ვუდებ ხოლმე ინფორმაციებს, უბრალოდ დავდებ ხოლმე ინფორმაციებს. ასევე ეს არის ჩემი სტარტაპი, რომელიც არის marketplace-ი და მე ვაკავშირებ მეწარმეებს და საჩუქრების მაძიებელს ერთმანეთთან და თუ ფიქრობ, რომ შენი პროდუქტი გამოდგება სასაჩუქრად, ანუ აწარმოო ისეთ პროდუქტს, რომელიც შეიძლება გამოდგეს საჩუქრად, გამოიწერე ეს გვერდი და პირველი გაიგებ, როდესაც ამ საიტის ვერსიას გავუშვებთ მარკეტზე. და ერთ-ერთი პირველი იქნები, ვინც დარეგისტრირდება და ისარგებლობს კარგი შეთავაზებებით. და მესამე, როგორც იცი, წინა ვიდეოდან ეს არის ჩემი ბიზნესი და დღეს რეკლამას გავუშვებთ აი ამ გვერდის მაგალითზე. ყველაფერს გავაკეთებ ნელა დეტალებში. უბრალოდ შენ მოგიწევს, რომ ინტერესები გაწერო შენ ბიზნესზე მორგებული, იმისთვის, რომ შესაბამის აუდიტორიამ ნახოს ეს შენი რეკლამა. ეხლა ჩემი ინტერესებით რა გავუშვა, ნახავს აუდიტორიამ საინტერესებს არბენი მილიკები, მაგრამ შეიძლება კიდე, დაგწმოს ან რაღაც პროდუქტს და ეს არ გამოგადგება მოკლედ. კარგი, დრო რა ვარ დავკარგოთ, მოდი დავიწყოთ და ეცადე რომ გამომყვერა. ხო, თუ ტელეფონით უყურებ ამ ვიდეოს, ტელეფონით იქ რეკლამას ვერ გავუშვებ, შანსი არ გაქვს, ამიტომ გჭირდება ლეპტოპი ან კომპიუტერი. რომ შევაჯამოთ, ეს გვერდები რაც აქამდე განახე, ყველა გამოიწერე, მოკლედ ვიწყებთ ვიდეოს რა. დაგვარდებით იყავი. მოკლედ, სანამ ვიდეოს ერთნაყეს დავიწყებთ, მანამდე პატარა განცხადებასაც გავაკეთებ. ვიდეო კურსზე ვმუშაობ, რომელიც გასწავლით რეკლამის შექმნას Facebook სენულიდან. და ამ ვიდეო კურსში ჩადებული არის ბიზნესის ელემენტებიც, ანუ ჩემი მთელი ცოდნა და გამოცდილება, რაც მივიღე ბოლო 5-6 წელში ბიზნესში და უშუალოდ Facebook რეკლამაში, ამ კურსში გავაერთიანებ. და თუ ფიქრობ, რომ ჩემი უფასო ვიდეოები გეხმარება და რაღაც სარგებლობს ნახულობ, დამიჯერე. ეს კურსი, რომელსაც მე მალე დავაანონსებ და გავუშვებ, იმ ინფორმაციაზე 10-ჯერ, 20-ჯერ და მინიმუმ 30-ჯერ უფრო ღირებული იქნება, რასაც უფასოდ ვაზიარებ და მოკლედ ყურადღებით იყავი. თუ ბიზნესს ეხა იწყებ, ან ეხა ქმნი, ან დაწყებული გაქვს, მაგრამ გაჭედილი ხარ და ვერ ვითარდები და რეკლამის კეთებაც არ იცი კარგად, ანუ რეკლამას უშვებ, ან არ უშვებ, ან ეხა იწყებ და შედეგები არ გაქვს, დამიჯერე ჩემი ფასიანი კურსი, რომელიც მალე გაეშვება თავიდან ბოლომდე ყველაფერს გასწავლის იმის შესახებ, რაც რეალურად გჭირდება ბიზნეს სამყაროში იმისთვის, რომ გაუშვა რეკლამები და ამ რეკლამების შედეგი გქონდეს, ანუ იმისთვის, რომ შექმნა გაყიდვადი რეკლამა. ჩემი კურსი იდეალურად დაგეხმარება და მოგცემს ყველაფერს თავიდან ბოლომდე, მოკლედ დაელოდე ჩემი კურსის სანოს და გირჩევ, რომ შემომიერთე რადგან ინფორმაციას, რომელსაც მიიღებ, ხშირად ვერ შეხვდები ხოლმე ბაზარზე, მით უმეტეს ქართულ ბაზარზე იმ გამოცდილებით, რაც მე მაქვს. დამიჯერე, მოკლედ ჩემი კურსი იდეალური იქნება შენთვის, თუ გაქვს ბიზნესი და თუ შენ უშვებ რეკლამებს. დანარჩენი მოკლედ შემდეგ დაანონსდება და ისე ამონა ვიდეოთი, რომელიც ახლა მე ჩავწერე და უყურებ. წარმატებები. კარგი, ზედმეტი გვერდები რაც იყო ჩავკეთე, იმიტომ რომ აღარ გვჭირდება. და გადავიდეთ უშუალოდ Ads Manager-ში. თუ არ გაქვს Ads Manager-ი, პირველი ვიდეო რომელიც განახე, აი ვიდეო ჩართე და მაგ ვიდეოში ვქნი Ads Manager-ს და Business Manager-ს ნოლიდან და ჯერ ის გააკეთე და რო გააკეთებ, შემდეგ დაბრუნდი აი ამ გვერდზე.
business.facebook.com. ამის შემდეგ გადავდივართ უშუალოდ კამპანიებში. ეს არის ჩემი გაშვებული რეკლამა, დღეში მაქვს $5 მითითებული და აი ამ რეკლამამ 2 დღეში გაყიდა 3 სარბენი ბილიკი. რაც იდეალურთან მიახლოებული შედეგია, ნუ $15-ში რომ გაყიდის 3 სარბენ ბილიკს, რომელიც ხის რეალურად $1100 არის. საკმაოდ კარგი შედეგია და დამიჯერეთ ბაზარზე ეს შედეგს ამ სფეროში ვერავინ ვერ დებს დატესტილი მაქვს და ასე შემდეგ. ამით ხას უსვავ იმას, რომ რასაც ვაკეთებ და რასაც გასწავლი, ნამდვილად მუშაობს. კარგი, ზედმეტად რა გამიგზავნოთ ეს ჩემი თავის ქება, მოდი დავიწყოთ რეკლამის შექმნა. და პირველი შეცდომასაც ბიზნესები უშვებენ ხოლმე, როდესაც ეხა იწყებენ რეკლამის გაშვებას, არის ის, რომ უშვებენ ამ კამპანიას, უშვებენ ამ კამპანიას, უშვებენ ამ კამპანიას და რეალურად არც ერთი ეს კამპანია არ იმუშავებს, როცა რეკლამას იწყებენ ხა. და რატომ? იმისთვის, რომ ამ კამპანიებმა იმუშაოს, შენ ads manager-ს ჭირდება რაღაც მონაცემები. ანუ ალგორითმმა უნდა იცოდეს, ვინ არის შენი სამიზნე აუდიტორია და ვიზე ყიდი კონკრეტულ პროდუქტს. როდესაც გვერდს ეხაქვნი, აი ამის გაშვებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ფულს დახარჯავ ჰაერში უაზროდ. ერთადერთი რეკლამის კამპანია, რომელიც შეგჭირდება, არის აი ეს კამპანია. უნდა მოგწერო გვერდზე, პირადში, მესეჯებში და მესეჯებით გაყიდო შენი კონკრეტული პროდუქტი. ამიტომ ეს რეკლამები ყურადღება არ მიაქციომათ და აირჩიე უბრალოდ ეს. და ერთი რაღაც დამატება მინდა, თუ YouTube-ზე უყურებ ხოლმე უცხოელ კონტენტ კრეატორებს, რომლებიც გასწავლენ რეკლამის შექმნას. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რაც ალბათ არ გაგხსოვწინებია. მოკლედ, რაც მუშაობს უცხოურ ბაზარზე, ჩვენთან საქართველოში არ მუშაობს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენთან მოსახლეობას ჭირდება უფრო მარტივად დაღეჭილი, უნდა დაუვდო ლანგარზე და მიეწოდო ესე, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში გააზრების უნარი საკმაოდ დაბალ დონეზე გვაქვს და ამას ყოველდღიური შედეგები მოწმობს. ამიჯერე 6 წელია რეკლამას უშვებ, 5-6 წელია რეკლამას უშვებ აქტიურად და ისეთი ხალხი მწეს ხოლმე პირადში, რომ ზოგჯერ მინდა რომ ბიზნეს თავი დავანებო და ვაკეთო ისეთ საქმე, რომელიც არის დამოკიდებული მარტო ჩემზე, მაგრამ ეს ესე არ გამოდის, გჭირდება ისეთი ბიზნესი გეთება, რომელიც მოკლედ რომ ვთქვათ, დიდ შედეგებზე გადის და როცა ბიზნესს აკეთებ ერთი კაცი ბიზნესს ვერ გააკეთებს. ამიტომ გჭირდება დახმარება, უნდა შეგეძლოს ფაქტთან ურთიერთობა და უნდა აიტანო ის ფაქტორები, რაც ახლა მოვახსენე, რომ ბევრ უაზრო ფაქტთან მოგიწევს კომუნიკაცია და ამ ფაქტორმა არ უნდა დაგიგდოს მოტივაცია. თუ ჯერ არ გამოიცდია ეს, მალე გამოცდი და მზად იყავი. კარგი, დავაჭიროთ აი ამ ღილაკს, continue. და აქ ვირჩევთ მეორე კამპანიას. რატომ? იმიტომ რომ როდესაც უშვებ აი ამ კამპანიას Facebook-ის ალგორითმი უშვებს ისეთ რეკლამებს, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით საუკეთესოდ მუშაობს მეტას პლატფორმებზე, თუმცა რაც მუშაობს კარგად მეტას პლატფორმებზე, ეს დაწესილი არის უშუალოდ უკვე მოქმედ გამართულ ბიზნესებზე. და რაც მუშაობს კარგ ბიზნესებზე, გამართულ ბიზნესებზე, არ მუშაობს შენთვის, იმიტომ რომ შენ წყებ ეხა რეკლამის გაშვებას და აქ ბევრ რამეს ვერ აკონტროლებ. ამიტომ ჩვენ დავურჩიეთ აი ეს ვერსია და ყველაფერი გავუშვათ ხელით ჩვენი საჭიროებების მიხედვით. ამიტომ ავარჩევთ აი ამას და გავუშვებთ გადავალთ შემდეგ გვერდზე. როდესაც შენ კარგად გარკვევი ბიზნეს მანაჯერში და გავუშვებ ბევრ რეკლამას, შემდეგში იქნება მნიშვნელოვანი სახელების გაწერა სწორად, იმიტომ რომ როცა გაქვს 20 და 30 რეკლამა, არ გინდა რომ ისინი ერთმანეთს ჩააგერიოს და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა ეს არის ჩვენი პირველი ან მეორე ან პირველი 10 რეკლამა, მნიშვნელობა არ აქვს და არ აქვს, ამიტომ დავარქვათ რეკლამა ნომერი 1. და აქ სხვას არაფერს არ ცვლი, გჭირდება მარტო ამის შეცვლა. ამის შემდეგ გადავდივართ აი აქ და აქაც შეგიძლია დაარქვა იგივე სახელი. ან რომც არ დაარქვა არანაირი სახელი, მაინც მარტივად მიაგნებ, იმიტომ რომ როცა აირჩევ ამ კამპანიას პირველს, ავტომატურად გაჩვენებს აი ამ მეორე AdSets, იმიტომ რომ ერთი AdSets გაქვს და ერთი რეკლამა გაქვს. დარწმუნდი, რომ როცა ამ გვერდზე გადმოხვალ, სწორი გვერდი იქნება არჩეული, რადგან თუ ბევრი გვერდი გაქვს, აქ შეიძლება სხვა გვერდი იყოს არჩეული. კონვერჟენებში გჭირდება აუცილებლად message destination-ი, რაც ნიშნავს იმას, რომ შენ უნდა მოგწერო პირადში.
და ეს დიდალთობით იქნება მხოლოდ მესენჯერი. ნუ მე ხა WhatsApp-იც მოქვს ამ გვერდზე მიმაგრებული, მაგრამ ნუ შენ შემთხვევაში მარტო ეს აქ ჭირდება მესენჯერი. თუ Instagram-ი გაქვს, ესეც შეგიძლია მონიშნო, მაგრამ ბიუჯეტი გაიყოფა ორად და შედეგს ნაკლებად დადებ. ამიტომ ამ ვიდეოსთვის მარტო გავუშვი მესენჯერზე რეკლამა. ამის შემდეგ ხო აქ არაფერს არ ვცვლი. დატოვე აი ეს maximize number of conversations. რაც ნიშნავს, რომ მაქსიმალური მესენჯერების მიღება გჭირდება. აქ ჯერ არაფერს არ აწვევი, იმიტომ რომ შენ Ads Manager-ს არ აქვს მონაცემები. როცა გექნება მონაცემები და გავუშვებ 5, 10, 20 რეკლამას და გეცოდინება რა მუშაობს და რა არა, მე შეგიძლია აქ რაღაცები გავუწერო, მაგრამ ამ ვიდეოში ეს არ გჭირდება. და არც აქ არაფერს არ ვცვლი. ხო, ბიუჯეტი, მოკლედ რახან ჩვენ გვაქვს $20 ბიუჯეტი საერთო ჯამში. ჩვენ უნდა გავუშვათ $5 რეკლამა დღეზე. $5 არც ძალიან ცოტა არ არის და არც ძალიან ბევრი არ არის. ამას არ მიაქცია ყურადღება. და ესეც არ გამოიყენო. ამას თუ გამოიყენებ, შეიძლება შენმა Ads Manager-მა შენმა რეკლამამ უფრო მეტი დახარჯოს, ვიდრე გაფრთხილი გაქვს. ამის შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი არის აი ეს ნაწილი ჩვენთვის. აუდიტორიის კონტროლი, ანუ ვისზე უშვებთ რეკლამას. კარგი, ეს რომ ჩავშალოთ, მოკლედ პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი. სად გინდა რომ გაუხვა რეკლამა, მხოლოდ თბილისში ან კონკრეტულ ქალაქში, თუმცა საქართველოზე. ვივარაუდებ, რომ შენ ყიდი ლოკალურად და მოწოდება აქვს მარტო თბილისში. ამიტომ ან იმ ქალაქში, სადაც ხარ შენ ხარ. ამიტომ მე აქ ავირჩევ თბილისს. და გაითვალისწინე, რომ გაქვს პატარა ბიუჯეტი, უნდა იყოს შენ რეკლამა არჩევა კონკრეტული, ანუ დეტალებში უნდა იცოდე ვიზე უშვებ რეკლამას. შესაბამისად, ქალაქის დალიმიტება, ანუ მარტო ერთი ქალაქის არჩევა მნიშვნელოვანია. და აი ეს უნდა გაუთიშო, თორემ თუ ამას არ გაუთიშო, შენი რეკლამა გამოუჩნდება ხალხს, რომელიც არის თბილისის გარეთ, ქუთაისში, ბათუმში და ამ შემდეგ. ამიტომ ამას ვთიშავთ. ესეც არ მიაქცია ყურადღება, უბრალოდ გაფრთხილება არის, მაგრამ მნიშვნელოვანი არ არის. კარგი, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის აი ეს ასაკი, ინტერესები და ენა. ენაში მე ყოველთვის ვჩნდებ ქართულს, გეოს რომ ჩაწერ ამოგიგდებს ჯორჯიან, ქართულს და აირჩიე ეს. რადგან მოგეხსენება თბილისში ბევრი უცხოელი არის და თუ უცხოელი ნახავს შენ რეკლამას და იწერებ ქართულად, ან არ დაინტერესებს, ან ვერ გაიგებს და ასე შემდეგ. მოკლედ აქ ვირჩევთ თბილისს. და რაც შეეხება უშუალოდ ასაკს და ინტერესებს. აი აქ. ეს არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. ამას რომ ჩამოშლი, გადაგიყვანს, რომ ჩამოგიშლის აი ამ ნაწილს უფრო გაფართოებულს და აქ იწყება ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი. მოდი ჩვენ დავიხმაროთ ChatGPT, რადგან ინტერესების ნაწილში რაღაც ისეთ ინტერესებს გვიწერს ხოლმე ზოგჯერ, რომელიც შეიძლება ჩვენ არ გაგვახსენდეს ან გამოგრჩეს და მოკლედ მე ChatGPT-ს ვიყენებ აქტიურად ჩემ კამპანიებში, იმიტომ რომ ბევრ რაღაცაში მეხმარება და გირჩევ რომ შენც ასე თუ ისე გამოიყენო, მოკლედ დავუმეგობრდი ChatGPT-ს და Gemini-ს. ორივე კარგია, თუმცა რაღაცებში ისჯობია, რაღაცებში ისჯობია. საერთოდ გირჩევ ხოლმე რომ ორივე გამოიყენო და შეადარო შედეგები, რა როგორ იქნება. მოდი, მე ეხა რახან არ ვიცი შენ რა ბიზნესი გაქვს და რისი გაყიდვა გინდა, როგორც ეხა ვთქვი, გავაკეთებ ჩემ ბიზნესის მაგალითზე, ანუ სარგემ ლინკებს. და მივწერ შემდეგ პრომპტს, ნახე. თბილისში, ან იმ ქალაქში, სადაც შენ ხარ, მინდა გავუშვა Facebook რეკლამა. დღეში $5 ბიუჯეტით. დამეხმარე რომ სწორ აუდიტორიას მივაწვდინო ჩემი ხმა და მაქსიმალური შედეგები დავდო ამ რეკლამით. ჯამური ბიუჯეტი მაქვს $20
და მინდა რეკლამის 3 დღეზე გაშვება. მაპოვნინე ზუსტად ის აუდიტორია, რომელსაც აქვს შესაძლებლობა X ლარში იყიდოს Y პროდუქტი. ამ შემთხვევაში აქ მე ჩავსვავ 1000 ლარში იყიდოს სარბენი ბილიკი განვადებით ან ერთიანად. მოკლედ ეს არის ჩვენი პრომპტი რა. ამას ახლა მეავდგები და მივცემ ორივე AI-ს, ხო? აქ მივწერ რომ დამიწერე ინტერესები ინგლისურად და გამოიყენე ორ ეტაპიანი targeting. Define further. და ეს რას ნიშნავს ხა ვიგეთქვი. სანამ გავაგზავნი ამ წამსვე გეტყვი. ნახე, როდესაც შენ აქ უთითება დავუშვათ trade mill არის სარბენი ბილიკი ინგლისურად. ნახე, როდესაც აქ მივთითება ინტერესს, ეს არის პირველი დონის ინტერესები, ანუ ზოგადი ინტერესები, და როდესაც დააწვევი აი ამას define further. იმისთვის რომ ეს ინტერესები ანუ ამ ინტერესების მქონე ადამიანს აჩვენოს რეკლამა, ასევე უნდა დაემთხვეს აი ამ ინტერესებს დავუშვათ trade mill-ი და parent-ი. ან მშობელი. ეს რეკლამა გაიშვება მარტო იმ ხალხზე, ვისაც აინტერესებს სარბენი ბილიკები და ასევე არის მშობელი. მიხდი ხო? კარგი. თუ მიხდი, მაშინ ჩვენ ხა ეს მოვაკოპიროთ და ორივეს გავუგზავნოთ და დავალოდოთ რას მოგწეს. საინტერესო, იდეაში მეც ესე ვათარგეთებ ხოლმე, ხა მოკლედ საკმაოდ კარგად წერს. მშვენიერი. ამას გავეცნოთ, ეხლა მე ჩემს შემთხვევაში გავეცნობი რას მიწერს. შენ შემთხვევაში გაეცანი რას აგიწერს და როცა გავეცნობი აქ რა დამიწერა და შევაჯამებ, გეტყვი ჩემ შეჯამებას რას როგორ გავუშვებდი. და შენც მსგავსად გავუშვი. ხო, მე ამ შემთხვევაში Gemini-ის ინტერესები უფრო მომეწონა და მოდი ასე გავუშვოთ. ნახე, პირველად targeting-ში მიწერს აი ამ ინტერესებს. მოდი ახლა ჩვენ ვნახოთ რამდენი ნაემთხვევა აი აქედან Facebook-ის ინტერესებში, რადგან ზოგჯერ როცა გვიწერს ხოლმე Gemini ან ChatGPT რაღაც ინტერესებს, ეს ინტერესები ზუსტად Meta-ს Ads Manager-ში არ გვაქვს, ამიტომ რაღაცა უნდა დავწესოთ ხოლმე. ვიცი რომ fitness და wellness-ი გვაქვს, gym-ი გვაქვს, running-ი გვაქვს და ესეც გვაქვს. კარგი, მე ხა გადავიტან ამათ და შენ შესაბამისად გადავიტან ეს ინტერესები, სადაც დაგიწერს Gemini შენ შემთხვევაში. კარგი, დავიწყოთ fitness. ნახე, ზუსტად ამომიგდო ინტერესი. ავირჩევ ამ ინტერესს. ასევე ავირჩევ gyms ავირჩევ. თუმცა როგორც მახსოვს, ესე უბრალოდ gym-ი არ აქვს Facebook-ს ან სპორტ დარბაზი. ამიტომ მე ავირჩევ gyms გამოტოვებ და ავირჩევ gold runnings. იმიტომ რომ running-ი ჩვენი ინტერესების შესაბამისი არის ზუსტად. ხალხი, ვისაც აინტერესებს სირბილი ან დარბის, ავირჩევ runnings და ასევე ავირჩევ იდეაში მეტი არა საჭირო. რაც უფრო ცოტა ინტერესი იქნება აქ გაწერილი, უკეთესი არის, რადგან ხო, მოკლედ ცოტა ბიუჯეტი გვაქვს რა. და ბევრი ინტერესი როცა გავუშვებ, ბევრი ინტერესიან ხალხზე გავაყან, სხვადასხვა ინტერესებით გაიშვება ეს რეკლამა და გაგიჭირდება შედეგის დადება. მოკლედ, ჩემ შემთხვევაში რა მოვიდა, აი ესე targeting-ი
სარბენი ბილიკი, ფიტნესი და სირბილი. ეს არის პირველადი ინტერესები. აქ ეხლა მე გავუწერ parents, იმიტომ რომ ხშირად მშობლებს არ აქვს ხოლმე იმის დრო, რომ იარონ სავარჯიშო დარბაზებში ან გავიდნენ და გარეთ ირბინონ, მოკლედ ის ხალხი, რომელიც სახლში ატარებს დიდ დროს, მათთვის იდეალური არის სარბენი ბილიკი. მივხვდი რატომ არის აქ მშობელი მითითებული და ასევე აი აქ დავაზუსტებ კიდევ რომ აუცილებლად მეორე შემთხვევაში, ანუ მეორად targeting-ში უნდა იყოს მითითებული იგივე ტრეიდმილი. ანუ ეს არის ზოგადი ინტერესები და ეს არის ზუსტი ინტერესები, ვინ გინდა რომ ნახოს შენი რეკლამა. ანუ მინდა ნახოს მშობელმა და მინდა ნახოს იმ მშობელმა, ვინც აინტერესებს სარბენი ბილიკები. ჩემ შემთხვევაში ეს რეკლამა იდეალურია, იდეალურთან მიახლოებული არის უბრალოდ აქ და გავუწყდა ნახე ასაკის ცვლილება. ასაკი არ გამორჩეს ხოლმე და მე აქ ავირჩევ შემდეგ ასაკს. 30-დან ავირჩევ საწავიდე. ამან როგორ დავუწერა, მაინც გავითვალისწინოთ. ოცდა 55 დავუწერა, მაგრამ ეს არის დიდი დიაპაზონი ძალიან. და მოკლედ მე გეტყვი ხა როგორ გავუწერდი აი ამას. მე გავუწერ 30-დან 50 წლამდე. და რატომ? ჩემი მონაცემებიდან გამომდინარე, რომელიც ამ ბიზნესიდან მივიღე, დაახლოებით წელიწად ნახევარი 2 წლის შუალედში რაც რეკლამას უშვებ, არის ის, რომ ყველაზე ხშირად ყიდულობს ეს აუდიტორია. ანუ ამ ასაკის ადამიანები ყიდულობენ ყველაზე ხშირად. 30-დან 50 წლამდე. ნუ ყოფილა შემთხვევები, რომ 60 წლიდან ზევითაც უყიდიათ, მაგრამ ყველაზე ხშირად ყიდულობს ეს აუდიტორია. თუ შენ არ იცი, ვინ შეიძლება იყიდოს შენი პროდუქტი. მაინც ეცადე რომ შენი ასაკის სხვაობა არ იყოს 20 წელზე მეტი. თუ შენ ყიდი და უშუალოდ ყვავილებს ყიდულობს ვინ? ახალგაზრდა ადამიანები, უფრო ბიჭები. ანუ 18 წლიდან 35 წლამდე ბიჭები ყიდულობენ ყვავილებს უმეტეს შემთხვევაში. და ყვავილების შემთხვევაში შეგიძლია აირჩიო 18, 35 და ჯენდერში აირჩიე, რა თქმა უნდა, მეილი, ანუ კაცი. ეს იქნება ყვავილის ტარგეტირების ყველაზე მარტივი მაგალითი. აქ აირჩევ ზევით flowers და აირჩევ რას აირჩევ? აირჩევ კიდე დაბადების დღეს დავუშვათ სექტემბერში ან ოქტომბერში. ანუ აინტერესებს ყვავილები და დაბადების დღე არის დავუშვათ მეგობრის შემდეგ თვეში. ამას Facebook ხვდება და აჩვენებს იმ აუდიტორიას, ვის სიაშიც არის მეგობრები, რომლებსაც დაბადების დღე აქვთ. სექტემბერში ან ოქტომბერში. მოკლედ მივხვდი ხო? და აქ გამომრჩა ერთი რაღაცა. აქ ყოველთვის თუ ონლაინ ყიდი მივხვდი ხოლმე შემდეგი რაღაცა. Engaged shoppers. ეს ნიშნავს, რომ რეკლამას აჩვენებს იმ ხალხს, ვინც ონლაინ ყიდულობს ხოლმე პროდუქტებს, ანუ ვისაც ერთიორჯერ მაინც უყიდია რაღაც პროდუქტი ონლაინ, ეს ადამიანი ითვლება ისეთ კატეგორიად, რომელმაც შეიძლება რომ იყიდოს ჩვენი პროდუქტი უფრო მეტად, ვიდრე იმ ადამიანმა, ვინც არასდროს უყიდია ონლაინ რაღაც. იდეაში ეგ არის. აი, მოკლედ შენი ინტერესები რახან არ ვიცი, მეტად ამ ეტაპზე ვერ დაგიხმარები. უნდა დაიხმარო ChatGPT და Gemini. ამიტომ რომ მე რამდენიც არ უნდა ვწერო ხალხ აი ამ targeting-ზე. აზრი არ ექნება, იმიტომ რომ შენ ეს targeting-ი არ გამოგადგება, მაგრამ იდეა არის შემდეგი. პირველ ნაწილში წერ ზოგად ინტერესებს 2-3 ან 4 ყველაზე მაქსიმუმ და მეორეში წერ 2-3 ინტერესს. აქედან ერთი უნდა იყოს აუცილებლად engaged shoppers, თუ რა თქმა უნდა ყიდი ონლაინ. და მეორე უნდა იყოს კონკრეტული ის ინტერესი, რომელიც ყველაზე ახლოს არის შენ პროდუქტთან. შენ შემთხვევაში ეს არის ტრეიდმილი, ან სარბენი ბილიკი და მშობელი. მოკლედ ამას Gemini უკეთ გეტყვის, როდესაც გავუწერ აი ამ პრომპტს და ამ პრომპტის გაწერის შემდეგ, როდესაც დაგიბრუნებს აი ამას, უთხარი რომ დამიზუსტე 4 ინტერესი ჩემ პროდუქტზე. 4 იყოს ზოგადი ინტერესი. პირველად
targeting-ში და 3-4 იყოს კონკრეტული ინტერესი define user targeting-ის ნაწილში და დავალოთ ხარ რას მოგჭირს. ეს მოგჭირს ზუსტად იმას, რაც ჩვენ გვჭირდება. ხო, რაც ავირჩიე ფიზიკური ვარჯიში და რანინგი. ნახე ამან საგვიწერა. engage shoppers ხო ამან მშობელი არ დაგვიწერა, რადგან ეს უშუალოდ ჩემი დაკვირვების შედეგი არის. ანუ ყველაფერს ვერ დაგიწერეს Gemini, რადგან Gemini ჩვენსავით ვერ აზროვნებს, ანუ მე რომ აქ რაღაც ინფორმაცია და ამ ინფორმაციიდან გამომდინარე ვიღებ გაწყვეტილებას, ეს Gemini მარიცის. ამიტომ ლოგიკურად იფიქრე ხოლმე. და ლოგიკურად რო იფიქრებ, მიხვდები, ვინ შეიძლება იყიდოს შენი პროდუქტის, ვინ შეიძლება იყიდოს შენი პროდუქტი. კარგი, როდესაც ამ ყველაფერს და აირჩევ, შეგიძლია შემდეგ შეინახო შენი აუდიტორია და დაარქვა რა პირველი საცდელი აუდიტორია. და ეს შენი აუდიტორია იქნება შენახული თუ კარგად იმუშავებს, მომავალ რეკლამას როცა გავუშვებ. პირდაპირ შეგიძლია აი აქ ხელით რო უწერო თავიანთი ინტერესები, აი ამ ნაწილში ნახე. ამ ნაწილში შეგიძლია ადგე და აი შენი აუდიტორია არჩევ პირდაპირ და ავტომატურად ეს ინტერესები ხელით გაიწერება. საკმაოდ კარგი რაღაც არის. Placement-ებიც მნიშვნელოვანი არის ხოლმე. თუ ამას დატოვებ Advantage Plus Placements, Facebook-ი ავტომატურად განთავსებს ყველგან, სადაც შეიძლება რომ შენი აუდიტორია იყოს თავშოთ Facebook პოსტი, Facebook Reels-ის რეკლამა, Story-ები, Instagram Stories-იც აჩვენებს და ეგ არ გაწყობს, იმიტომ რომ შენ ამ შემთხვევაში Instagram-ი არ გაქვს. ამიტომ ნახან ბიუჯეტი გვაქვს ცოტა, მე ვაკეთებ ხოლმე შემდეგ რაღაცას, ვირჩევ manual placements, ანუ ხელით უწერ იმ ადგილებს, სადაც მინდა რომ აჩვენოს ჩემი რეკლამა და ვთიშავ Instagram-ს აუცილებლად და ვთიშავ Messengers, იმიტომ რომ Messenger-ში აზრი არ აქვს რეკლამის გაშვებას და ვტოვებ რას. ვტოვებ Facebook feeds, ვტოვებ Facebook profile feeds, ვტოვებ marketplace, აი ამას ვთიშავ, იმიტომ რომ არ მჭირდება და ვტოვებ აი ამას Facebook stories, Facebook reels. და აი ესეც შეგიძლიათ დატოვო. რაც Facebook-ს ეხება უშუალოდ. Search result-ი არ გჭირდება, მოკლედ ესენი არ გჭირდება. შენ პირველ რეკლამაში დატოვე ეს ინტერესები, ანუ ეს placement-ები. ბოდიში სტოვები მერე ვახალმე, იმიტომ რომ არ ვიცი რატომ მერე, მაგრამ მერე ვახალმე და ვცები რომ ნაკლებად ამერიოს. მოკლედ აი აქ placement-ებში ვტოვებთ მარტო Facebook-ს და კონკრეტულად ვირჩევთ აი ამას Facebook feed-ი, Facebook profile feed-ი, ეს და აი ეს. და ამის შემდეგ გადავდივართ უშუალოდ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილში, რაც არის კონტენტი, ანუ როგორ რეკლამას ვუშვებ. რაზე ვუშვებ რეკლამას. პირადი გამოცდილებით გეტყვი, რომ ყველაზე კარგად მუშაობს რილები და იცი როგორ რილები ეხავე განახებ, მოიცა? ეხა გაშვებული არის აი ეს რეკლამა და ამ რეკლამამ გამაყიდინა მოკლედ 3 ბილიკი ბოლო ორდერში. არ ვიცი ვიდეოს ხმა ისმის თუ არა, მაგრამ ამ ვიდეოში ვკრავარ მე და ვიღებ უბრალო ვიდეოს, სადაც აღუწერ ჩემ პროდუქტს და ბენეფიტებს, რას იღებს უშუალოდ ამ ბილიკის ყიდვის შედეგად. შეგიძლია გადმოხვიდე აი აქ თუ ხმა არ ისმის და ამ ვიდეოს დააკვირდე და მიხვდებით ახლობით როგორი ვიდეო უნდა გადაიღო. ამ ტიპის ვიდეომ დადო ყველაზე კარგი შედეგი 1000-ობით ვიდეოს შორის, სხვა შორის ეს კარგი იყო, მაგრამ ეს ამ ვიდეომ ხალხი დააბნია, იმიტომ რომ აქ ჩანს ბევრი ბილიკი, რომელიც აღარ გვაქვს. ხო, და მოკლედ ეცადე რომ ნაკლებად დააბნია ხოლმე ხალხი. საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ვიდეოში ძირითადი ტექსტების გაწერა. იმიტომ რომ ხალხი პოსტებს არ კითხულობს, ტექსტებს არ კითხულობს, მაგრამ ვიდეოს რო უყურებს და ვიდეოში რაღაც ტექსტი არის ნაჩვენები, მოკლედ ამას უკეთესი შედეგი აქვს. შეგიძლიათ ჩემი გვერდით დაათვალიერო და ახლა ვიგეტყვი რომელია კარგი ვიდეოები, რომელმაც საკმაოდ კარგად გაყიდა. მოკლედ ესეც კარგი პოსტი გამოდგა, ამანაც ბევრი გაყიდა.
ეს რომელი ვიდეოა ერთი წამით? ამას არ ავშავდა. ესეც ნორმალური იყო, მაგრამ აი პირდაპირ გეუბნები, ყველაზე კარგი იყო აი ეს ვიდეო. და ამ ვიდეოს მაგალითზე ერთად რომ გადაიღო შენი პირველი სარეკლამო ვიდეო. ვიდეოს გადაღების შემდეგ აუცილებლად ამ ვიდეოს დებ შენ გვერდზე, დადებ გვერდზე და ისე დაარეკლამებ, როდესაც გვერდზე დადებ შენ სარეკლამო პოსტს. ამის შემდეგ შენ ბრუნდები აი აქ და 10 ეტაპში create-აც არ აწვევი. 10 ეტაპში ირჩევ აი ამას use existing post და აი აქ ირჩევ შენ posts. და აი ხარ რატო ვაკეთებთ აი ამას გეტყვი ხავ, ნახე? თუ შენ აქ რეკლამას გაუშვებ create add-ით, პირველი ეს რეკლამა გვერდზე არ დარჩება. აი ამ გვერდზე არ გამოჩნდება როგორც ეს ჩანს, ნახე? ხა, ნახე? მე ეს რეკლამა გავუშვი use existing post-ით, ანუ გვერდზე დავდევ ვიდეო და ეს ვიდეო დავარეკლამებ. რატომ არის ახლა ეს კარგი, ნახე? რეაქციები და კომენტარები რაც ამ ვიდეომ მოაგროვა, ჩანს და ეს ნდობას აჩენს. მომხარების თვალში ესეთი ვიდეო ნდობას აჩენს. რადგან თუ მე ამ რეკლამას გავუშვებდი create add-ით, ეს რეკლამა გაეშვებოდა მარტო რეკლამაში და გვერდზე არ გამოჩნდებოდა. შესაბამისად ის კომენტარები და რეაქციები და ვიდეოს მაყურებლის რაოდენობა რაც ამ ვიდეომ ააგროვა, ანუ engagement-ი რასაც ქვია რეალურად, ეგ იკარგება. ამიტომ როცა ახლა იწყებ რეკლამის კეთებას და ახალი გვერდი გაქვს, აუცილებელია შენ გვერდზე დადო ვიდეოები და ეს ვიდეოები დაარეკლამო ისე იმისთვის, რომ გვერდზეც დარჩეს ისტორია და შენი რეკლამაც შედეგებით გამოჩნდეს გვერდზე. მიხვდი? კარგი. ვიდეოს შემთხვევაში რას უნდა მიექცეო ყურადღება? მოკლედ აქ ამას ესე აირჩევ. და ახლა მეორე ეტაპი, ანუ როგორ ვქნით ვიდეოს. რას ვაწერთ ტექსტად. ადგები და Gemini-ს მიწერ. მინდა გადავიღო სარეკლამო ვიდეო პროდუქტზე, აქ ჩაწერე შენ პროდუქტს და დამეხმარე ვიდეოს copy-ს მოფიქრებაში. უნდა იყოს მარტივი, მიმზიდველი და გამოიყენე პირველი 5 წამიანი ჰუკი. ჰუკი არის ვიდეოს პირველი ნაწილი, რომელიც იქცევს მომხმარებლის ყურადღებას, რადგან შენი ვიდეო მომხმარებელს გამოუჩნდება დაახლოებით 5 წამი კონკრეტულ placement-ში ან ვიდეოზე და ამ 5 წამში შეუძლია მას რომ დასკიფოს, ანუ გამოტოვოს ეს შენი რეკლამა თუ არ აინტერესებს. ამიტომ თუ პირველ 5 წამში ყურადღებას ვერ მიიქცევ, ეს ადამიანი ვიდეოს აღარ უყურებს და ხარჯი გექნება უაზროდ დიდი არაფრის გამო, ანუ შედეგს ვერ დადებ. ამას რომ დაწერ, მიაწერე ვიდეოს ხანგრძლივობა, ან გრძივობა, სასურველია იყოს 30-40 წამი. ეს დრო სრულად საკმარის არის იმისთვის, რომ შენ ვიდეოში, რასაც იტყვი, იყოს ყურადღებას მიმქცევი, ინფორმაციული და გამოწვევს ადამიანის ინტერესი. ხო, და კიდევ რა შეგიძლია გამოიყენო აი აქ. ასევე დამიგენერირე სარეკლამო პოსტის ტექსტი. იდეაში ეს არის, როდესაც ამას გავუშვებ და გავუგზავნი, დაელოდე რას დაგებრუნებს პასუხად და როდესაც მიიღებ პასუხს, შემდეგ შეგიძლია ეს პასუხი გაანალიზო, თუ მოგწონს და ფიქრობ რომ იმუშავებს, მაშინ შეგიძლია დატოვო. თუ რაღაც არ მოგწონს, ეტყვი რომ აი ეს ნაწილი არ მომწონს, არ ვფიქრობ რომ ეს კარგად იმუშავებს და შემისწორე ეს ვერსია. შენი მიზანი არის რომ საბოლოოდ შენ რეკლამას ჰქონდეს ინფორმაციული ვიდეოს copy და რაც იქნება ვიდეოში იმის მოკლე შეჯამება გეწეროს უშუალოდ პოსტად. მოკლედ აქედან აიღე მაგალითი, სხვანაირად ეხლა მე ვერ დაგეხმარები, იმიტომ რომ ეს არის ზოგადი ვიდეო, რომელიც უნდა მოერგოს ასობით ბიზნესის ფლობელს
მათ ინტერესებს და არ შემიძლია კონკრეტული რაღაც ინტერესი იგაჩვენოთ, ან მე არ ვიცი შენ რა გაინტერესებს. ამიტომ ამის მაგალითზე აიღე მაგალითი გაწურე ChatGPT და Gemini ბოლომდე და ეცადე რომ ანუ იდეალურად დაწერო პოსტში შენი პროდუქტის სარგებელი, ბენეფიტები რა გაქვს და კიდევ ერთი რაღაც, თუ ყიდი ონლაინ და გექნება საკურიერო მიწოდება. ყოველთვის, მოკლედ, საკურიეროს ფასი შეიტანა შენი პროდუქტის ფასში და მიაწერე უფასო მიწოდება. დამიჯერე მომხმარებელს ურჩევნია რომ გადაიხადოს ერთიანი თანხა და ეგონოს რომ მიტანა არის უფასო, ეგონოს რა ესეც უნდა იყოს, ანუ შენ პროდუქტს ამატე ფასი ზემოდან თუ მიტანა გაქვს და საკურიერო დაწერე უფასო, რადგან მომხმარებელს ძალიან არ უნდა რომ კურიერთან ირბინოს ხურდით, კეშით და თან პლუს ფსიქოლოგიური მომენტი ან რაღაცაში ფულს რო ვიხდი, მინდა რომ მოტანა იყოს უფასო, ხო? ან თუ ყველაფერში ფული გადავიხადე, ეს უკვე აღარ ამისტორი. ამიტომ ესეც გაითვალისწინე და როდესაც რაღაცას გაყიდი, მიწოდება ქონდეს ყოველთვის უფასო. ასევე მნიშვნელოვანი არის თუ შენი პროდუქტი არის ძვირიანი, განმარტება ქონდეს. და ყველაზე მარტივად განმარტებებს გირთავს კრედო ბანკი. ისე რომ შენ არ გჭირდება საიტი, ანუ გაქვს უბრალოდ პანელი კრედო ბანკში, შედიხარ, პროდუქტს ამატებ ძალიან მარტივად. გაძლევს ლინკს ეს პანელი, შემდეგ პანელში იღებ ლინკს პროდუქტის, ამ ლინკს იღებ და უგდებ მომხმარებელს პირადში და ძალიან მარტივად ავსებს კრედო ბანკის განმარტებას. ეს არ არის რეკლამა, უბრალოდ მე, როდესაც დავიწყე ამის გაყიდვა, პირველი განმარტება, სადაც მქონდა ბანკში, ეს იყო კრედო, საკმაოდ ბევრი ხარვეზია კრედო ბანკს მქონდა, როცა თავიდან მე დავიწყე, მაგრამ ახლა გამართულია. და მოკლედ თუ ყიდი პროდუქტს, რომლის ფასიც არის 300 ლარი და ზემოთ, განმარტებები აამუშავა. განმარტებების ამუშავების შემდეგ ჩვენი გაყიდვები გაიზარდა დაახლოებით 30%-ით. ამიტომ ესეც რაღაც სარგებელი არის. კარგი, ეს რაც ვისაუბრეთ, ანუ რეკლამას შეაქმნევინებ Gemini-ს და დამიჯერა იმაზე კარგად ხნის რეკლამას Gemini ვიდრე სოციმედია შექმნიდა, იმიტომ რომ სოციმედია ანუ კარგად არ იქნება სავარაუდოდ გარკვეული იმ სფეროში, რომელშიც შენ ხარ, იმიტომ რომ სოციმედია არის ერთი ადამიანი და ერთ ადამიანს არ შეუძლია ყველა სფეროში იყოს გარკვეული, როგორც სოციმედიების 80% იჩემებს, რომ აი მე ყველა სფეროში გავუშვებ რეკლამას და შედეგს ავდებ, ეს ესე არ არის, ამიტომ თან სავარაუდოდ შენ არ გექნება ის ბიუჯეტი, რომ სოციმედია აიყვანო და მას გადააბარო შენი რეკლამის ხარჯები. ამიტომ თავიდან მაინც შენი ყველაზე ახლო მეგობარი არის Gemini. ადრე Gemini-ს ჰქონდა ერთიანი უფასო საცდელი პერიოდი Pro ვერსიაზე და როგორ ხდება ამის აღება. შედიხარ Gemini-ში და ირჩევ subscriptions. როდესაც ირჩევ subscriptions, აქ რო შეხვალ, ხა მე არ შევალ, მაგრამ რო შეხვალ, იქ დაგიწერს რომ ერთვიანი free trial-ი გაქვს, ანუ უფასო საცდელი ვადა გაქვს და თუ ამ საცდელ ვადას მიაპავ ისეთ ბარათს, რომელსაც ფული არ გაქვს, შეგიძლია ერთი თვე დაახლოებით თვენახევარი გქონდეს Gemini-s Pro ვერსია უფასოდ. შემდეგ იმ ბარათს გააუქმებ და ეგ არის დაახლოებით 80 ლარის სარგებელს იღებ არაფრიდან. ამიტომ Gemini-s Pro ვერსია თუ მოხდა საშუალება აიღე, თუ არ მოხდა საშუალება უფასო ვერსიაც საკმაოდ კარგად აკეთებს საქმეს, რომელიც შენ ხარ გჭირდება. კარგი, ამის შემდეგ რა ხდება? ამის შემდეგ მოდი მე ხარ რაღაც ავირჩევ, იმიტომ რომ შემდეგ ვერც აღარ გადამოყვანს. ისევ ავირჩევ ამ რეკლამას. და აქ გიჩვენებს როგორ გამოჩნდება შენი რეკლამა კონკრეტულ ადგილებში, დავუშვათ Facebook, feed-ზე, story-ში და ასე შემდეგ. აქ თუ დავუშვათ აქ დაგიერო და წითლად დაგიწერა რომ ან რაღაც ერორი დაგიწერა რომ ღილაკი აუცილებელი არის იმისთვის რომ შენ რეკლამა გაეშვას. საუბარი არის აი ამაზე, თუ აქ ერორში დაგიწერა სადმე ბათონი მაშინ გულისხმობს აი ამას და call to action-ში აუცილებლად არჩეულ უნდა იყოს send message-ი. აქ თუ მითითებული არის no ბათონი, მაშინ რეკლამას ვერ გაუშვებ, უნდა ჩამოშალო ის და არჩევ send message. და ამის შემდეგ ჩატიც მნიშვნელოვანი არის, ანუ აქ
როდესაც მომხმარებელი მოგწერს, ეს იქნება ავტომატური მესიჯი პასუხად. აქ შეგიძლიათ დაწერო გამარჯობა კონკრეტული პროდუქტი ან მოდი ხა მე განახებ ჯერ როგორ მიწერია ჩემ არსებულ რეკლამაზე მესიჯი და ამის მაგალითზე შენ შექმენი შენთვის სასარგებლო მესიჯი როგორც იქნება. ჩემი ეხლანდელი მესიჯი არის აი ესეთი. რატომ? იმიტომ რომ ტესტირებების შედეგად მომხმარებელი წერებოდა ყველაზე ხშირად აი ამ კითხვებს და ეს კითხვები გავაერთიანე აი ამ მესიჯში. შენ ეცადე რომ ამ მესიჯში მიაწერო ფასი, მიაწერო დაუშვათ თუ რაიმე ისეთ პროდუქტს ყიდი. ანუ მოკლედ ამ მესიჯში დაწერე ისეთი ინფორმაცია, რომელიც მომხმარებელს უმეტეს კითხვაზე პასუხს გაცემს. და თუ შენი მესიჯი იქნება მომწურავი, ეს იქნება საკმაოდ კარგი და მოკლედ კარგად მუშაობს ესეთი მესიჯი რა. ამიტომ ეცადე რომ შენი მესიჯიც იყოს ინფორმაციული, ანუ უბრალოდ გამარჯობა არ მიაწერო, ან გამარჯობა პროდუქტის ყიდვა გნებავთ, ესეთი მესიჯი არ დაწერო, ანუ პროდუქტის ყიდვა გნებავთ არის ყველაზე უსარგებლო მესიჯი, რომელიც არსებობს რეკლამის ისტორიაში. იმიტომ წერო პროდუქტი მაინტერესებს ხო და თუ გინდათ იგივე კითხვას რომ აი ყიდვა გნებავთ, არ ვიცი თქვენზე როგორ მოხდებს ესეთი კითხვა პასუხი, მაგრამ ჩემთვის გამაღიზიანებელია და მირჩევნია რომ აი აქ იყოს სასარგებლო ინფორმაცია. მაგალითად მიაწერე რომ გაქვს უფასო მიწოდება, თუ გაქვს მაღაზია მიაწერე მისამართი, თუ ყიდი პროდუქტს მიაწერე ბენეფიტები რას მიიღებს და მიწოდება რამდენი ხანში გექნება, მოკლედ სასარგებლო ინფორმაცია დაწერე აი აქ. და შეგიძლია include phone number-იც, ანუ მიუთითო რომ თუ ადამიანს დარეკვამა უნდა დარეკვას. და იდეაში შეგიძლია ნომერი აქაც მიაწერო, რომ ავტომატურად დაგირეკვა. მოკლედ აქაც გაითვალისწინე ეს ყველაფერი რაც ხა მეკითხარი, ანუ ეცადე რომ სასარგებლო ინფორმაცია დაწერო პირველ მესიჯში და ნაკლებად გამაღიზიანებელი იყოს, რადგან ზოგ ადამიანს რეკლამაზე ეჭირება ხოლმე ხელი და თუ ძალიან ბევრი მესიჯი მიდის ერთად და უაზრო მესიჯები მიდის, მომხმარებელი იღიზიანდება. კარგი, მოკლედ ამ ეტაპით ჩვენი ვიდეო დასასრულს უახლოვდება. სანამ რეკლამას გავუშვებ, მანამდე კიდევ ერთხელ გადავიაროთ თავიდან ბოლომდე ყველაფერი რაც გავაკეთეთ და ამის შემდეგ თუ შენ დააწვევი publish, შენი რეკლამა გაეშვება და გილოცავ ამ დაბიჯით. პირველი რეკლამა გავუშვი და იქ დაგჩენია დაელოდო. მოკლედ, აქ ვუთითებდით მარტო სახელს, სხვას არაფერს. აქ ვუთითებთ სახელს თუ გვინდა, თუ არ გვინდა შეგიძლია იგივე დატოვო. Conversion-ში აუცილებლად გვჭირდება message destination და აუცილებლად უნდა მივუთითო messenger-ი. ესენი სურვილის მიხედვით არის, მაგრამ როგორც აქამდე გირჩეო რომ მარტო messenger-ი დატოვო ამ შემთხვევაში. ამას ყოლება არ მიაქციო. აი, ეს ყველაზე უსარგებლო რაღაც არის Ads Manager-ში. ამაზე პორტალში მიცემას სულები. ეს მესიჯები დაიგდე. Performance flow-ში გჭირდება, რაც მითითებული არის maximize number of conversations, ანუ მეტი მესიჯი მინდა რომ მივიღო. ბიუჯეტი დააკვირდი რომ $5 იყოს და არ შეიცვალოს. ზოგჯერ იცვლება ხოლმე ეს, არ ვიცი რატომ რაღაც ბაგი აქვს. და როცა აქ ბიუჯეტს წერ ავტომატურად default-ზე ბრუნდება რაც არის ხოლმე $25, ამიტომ აქ მივთითე $5 და არასდროს არ არჩიო lifetime ბიუჯეტი, ანუ შენ გინდა რომ შენი რეკლამა გაიშვას ყოველდღიური ბიუჯეტით, ანუ აქ თუ მივთითებ lifetime ბიუჯეტს და გავუწერ დაახლოებით $30, როდესაც რეკლამა ამოწურავს $30, შენ ამ რეკლამას ვეღარ გაგრძელებ და რა ხდება იქნება კარგად იმუშავა ამ რეკლამამ და მინდა რომ გავაგრძელო. ანუ აუაზრობა არის, ამიტომ მე ყოველთვის ვუთითებ daily ბიუჯეტს, რაც მაძლევს იმის შანსს, რომ რეკლამა გავაჩერო, გაუხვა, რამდენჯერაც მინდა და დღიურად მომაჭრის ბიუჯეტს მოკლედ. აქ ტოვებთ $5. ყურადღება არ მაქციო მას, ესეც არ არის მნიშვნელოვანი. End date-ი ეცადე რომ გათიშული იყოს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვჭირდება ამ რეკლამის დასრულება, გვინდა რომ გაშვებული იყოს მანამდე, სანამ ხელით არ გავთიშებთ. და აქ როგორც უკვე გითხარი, ინტერესები არ გავიმეორებ, იმიტომ რომ ვიდეოს გატყალავს ძალიან მოკლედ დააკვირდი
და ეცადა რომ გაუშვა ორ-ეტაპიანი თარგეტირება, პირველი ზოგადი ინტერესებით და მეორე define further, ანუ უფრო მეტად დააზუსტეო და აქ ვთითებ ამ ინტერესებს. ანუ ამ ინტერესებით მე ვუშვებ რეკლამებს და ვყიდი რეალურად რა, ანუ მართლა ძალიან მაგრა ვყიდი. თუმცა აქ რომ ეს არ იყოს მითითებული სულ ჩემი Facebook-ის ალგორითმი მაინც იპოვიდა სასურველ ადამიანებს. ანუ ამით ვამბობ იმას, რომ თარგეტირებაზე მნიშვნელოვანი არის მხოლოდ კონტენტი, როგორი გაქვს კონტენტი. შეიძლება იდეალური სამიზნე აუდიტორია არჩიო, ზუსტად ის არჩიო, ვისაც პრობლემა აქვს და შენი პროდუქტი ჭირდება, მაგრამ თუ შენი რეკლამა არ არის კარგი და გასაგები, აზრი რა აქვს, ვინ ნახავს ამ ვიდეოს, ხომ მეთანხმები. ამიტომ ამაზე მნიშვნელოვანი არის აი ეს ნაწილი, სადაც უბრალოდ რეკლამას შექმნა. დღეს რეკლამას შექმნაზე დეტალურად აღარ ვისაუბრებ, მაგრამ აუცილებლად ჩავწერ ვიდეოს, რა მუშაობს კარგად რეკლამაში და რა არ მუშაობს კარგად რეკლამაში ცალკე ვიდეოდ. აქ ავარჩიეთ როგორც გითხარი მარტო Facebook-ი და ავარჩიეთ აი ეს ნაწილები. თუ რამე და ძალიან გაგიწვირდა რეკლამა, თუ $1 და 20-ზე მეტი დაგიჭდა შენი ერთი მესიჯი, გააჩნია პროდუქტის ფასადს ან $1 და 20 ცენტს არ უნდა აცდე შენი რეკლამა. იდეაში $1-ზე მაღლა თუ ავიდა შენი ერთი მესიჯის ფასი, რეკლამა გათიშე. პრობლემა არის ან თარგეტინგში, ან რეკლამაში, ან პლეისმენტებში. და თუ დავუშვათ ამ პლეისმენტმა არ იმუშავა, ზოგჯერ ხდება ხოლმე რომ კონკრეტული პლეისმენტები არ მუშაობს. თავიდან გავუშვი იგივე რეკლამა და შემდეგ აქ აირჩიე აი ეს და ანდე შენი რეკლამა Facebook-ის ალგორითმს, თუ ამან არ იმუშავა. ჩემ შემთხვევაში ეს უკეთ მუშაობს ხოლმე და ამიტომ ვირჩევ ან ხელით კონკრეტულ პლეისმენტებს, იმიტომ რომ მე არ მაქვს Instagram-ი და არ მჭირდება Instagram-ზე რეკლამის გაშვება, იმიტომ რომ ჩემი აუდიტორია არის Facebook-ზე. მოკლედ ეს ნაწილიც ესე მორჩება. და აი აქ მნიშვნელოვანი არის რომ page იყოს სწორად არჩეული. აქ უნდა არჩიო აი ეს. და ეს რა არის მოკლედ ამის მონიშნით შენი რეკლამა შეიძლება გამოჩნდეს ისეთ ადგილებზე, სადაც არის ორი რეკლამა ხოლმე გაშვებული. თუ ამას გათიშავ, რეკლამა ძალიან გაგიჭირდება და რადგან ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ მარტო ერთი რეკლამა გაიშვალოს ერთ იუზერზე. ანუ აქ ნახე როცა ამას ირჩევ. შენი რეკლამა გამოჩნდება შენ კონკურენტებთან ერთად, ანუ იმათაც გამოუჩნდებათ, იმათ აუდიტორიას, ანუ ნახე, თუ ადამიანებს ხას არ მომბილიკებს, მე რო რეკლამას გავუშვებ, ის ავტომატურად ნახავს სხვა ჩემი კონკურენტების და ანუ ის ხალხი, ვინც ნახავს ჩემ ვიდეოს, ავტომატურად ნახავს ჩემი კონკურენტების ვიდეოსაც და ამას ვერაფერი ვერ შეცვლოს, იმიტომ რომ ალგორითმი მუშაობს აი ესე. და მე მერჩევნია ეს მონიშნული მქონდეს. ვიდრე უბრალოდ რეკლამა გავუშვა ამის გარეშე და რეკლამა ძალიან გამიძვირდეს. მოკლედ აქ ეს მონიშნული მქონდეს. ამის შემდეგ როგორც თქვით, ნუ ამას არ ეხები და აქ მოვთიშა ხოლმე აი ამ კრეატივებს, რადგან უაზროდ ტესტავს ამ კრეატივებს და ეს ხარჯს მიწვირებს, ამიტომ ესენი გათიშე ხოლმე და არ გჭირდება არანაირი ავტომატური Facebook-ის ვიდეოს დამატებები და როგორც არის რა, ანუ ეს უაზრობა არის და არ გჭირდება. აქ არჩეული ქონდეს send message თუ არ აქვს არჩეული. ამ ნაწილში, როდესაც ავტომატური მესიჯი გაიგზავნება, ეცადა რომ იყოს ინფორმატიული, როგორც გითხარი. და იდეაში ეგ არის, როდესაც ამასაც გააკეთებ, შემდეგ უბრალოდ გადახედე შენ რეკლამას და თუ ფიქრობ, რომ კარგად ჩანს და კარგი რეკლამა არის, შეგიძლია უბრალოდ ამის შემდეგ დააპაბლიშო. და როდესაც ამას დააპაბლიშებ, შენ რეკლამა გაეშვება, გილოცავ ამოქმედებით შენ პირველი რეკლამა გაუშვი, რომლის მიზანიც არის გაგიდები. ეხლა მე ამას არ გავუშვებ, იმიტომ რომ რეკლამა გაშვებული მაქვს და კარგად მუშაობს, არ მჭირდება თავიდან ახალი რეკლამის გაშვება. მოკლედ, გილოცავ თუ აქამდე მოხვედი და ყველაფერს გაკეთებ სწორად, $20-ში შენ ყველაზე მინიმუმ გავიდი ერთ პროდუქტს მაინც. ოღონდ თუ შენი პროდუქტი ღირს $10 და ამის გაყიდვაში ხარჯავ $20, ანუ მინუსში გადიხარ სულ ახლა ისეთ რაღაც არ გაწევს, ამიტომ ცადე რომ შენი პროდუქტის ფასები იყოს ადეკვატურად მაღალი და ადეკვატური მოგებით იმისთვის რომ გიღირდეს რეკლამის გაშვება. ანუ მინუსში არ იმუშაო, რეკლამის მთავარი მუღამი არის რომ ნაკლები ხარჯით გაყიდო მეტი და მოგება გაზარდო.
ეგ არის და ეგ. გამოიწერე ჩემი YouTube არხი, გამოიწერე ჩემი გვერდი, რომელიც არის აი ეს. აქ დავდებ ხოლმე მნიშვნელოვან ინფორმაციებს და გამოიწერე ლუსერა გიფთის Facebook გვერდიც. იმიტომ რომ როგორც გითხარი, როდესაც საიტს გავუშვებ, ძალიან დაგეხმარება ეს საიტი. თუ ხარ მეწარმე და თუ ვქნი პროდუქტს, რომელიც შეიძლება გამოდგეს სასაჩუქრად. მოკლედ, გისურვებ წარმატებებს და იმედი მაქვს, რომ შენ პროდუქტებს გაყიდი რეკლამით. ეგ არის და ეგ. იდეაში ახლა განცხადებას გავაკეთებ კიდეც, მოკლედ რაც ახლა აქ მე გავაკეთე. ძალიან ზედაპირულად ამაზე ვაკეთებ კურსს თავიდან ბოლომდე, რომელიც განიხილავს დაახლოებით 20 ბიზნეს კატეგორიას, 20 ბიზნეს სხვადასხვა კატეგორიაში, რომელზეც მე მიმუშავია. და დიდი ალბათობით შენი ბიზნესიც მოხდება ამ 20 კატეგორიაში და ზუსტად იქნება გზამკვლევი, რომლითაც ადგები და გავუშვებ რეკლამებს და ეს რეკლამები დაგიდებ შედეგებს. ამით ამბობ იმას, რომ ვქნი კურსს, რომელიც თუ ბიზნესი ახლა იწყებ და რეკლამის გაშვებას ახლა იწყებ, ძალიან გამოგადგება და ამ გვერდს რომ გამოიწერე, ყურადღებით დაელოდე ჩემ კურსს დავაანონსებ, როცა მზად იქნება გასაშვებად. და თუ ფიქრობ, რომ ჩემი ფასო ვიდეოები გეხმარება, მაშინ დამიჯერე ჩემი ფასიანი ვიდეო კურსი, რომელიც უფასო ინფორმაციაზე 10-ჯერ, 20-ჯერ და 30-ჯერ უკეთესი იქნება პლუს პრაქტიკები იქნება შეგნით ჩადებული და გაგიზიარებ საიდუმლო ინფორმაციებს, რომელიც მომეხმარება, რომ ჩემი რეკლამები იდეალურთან მიახლოებული იყოს, მოკლედ დაელოდე და ეგ არის. გისურვებ წარმატებებს. იმედი მაქვს, რომ ეს ვიდეო დაგეხმარება. აბა